Спецоперация дасалури прессис ураджебис центрши сакартвелом русетис азгвартан дзевлеби гаатависуплам сатаурид статиас Нью-Йорк Таймси аквернемс. 2008 წლის ხანმოკლე ომის შემდეგ რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა კვლავ დაძაბულია და სამხედროების შეჭრამისედაც გართულებულ ურთიერთობას გაუარესებით ემუქრება, წერს პუბლიკაციის ავტორი. Нью-Йорк Таймსის მიხედვით მოახლოებული საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების ფონზე ქვეყნის ოფიციალური პირები ყურადღებით ეკიდებიან თუ როგორ შეაფასებენ ამომრჩევლები ხელისუფლების მიერ ინციდენტის მოგვარებას. Спецоперация ეხმაურება ასევე Bloomberg-იც. საქართველოს ძევლა დაყვადილი მშვიდობიანი მოქალაქეების გასათავისუფლებლად спецоперация დაიწყო მას შემდეგ, რაც კახეთის რეგიონში სოფელ ლაფანყურთან საეჭო შეერაღებული დიდი ჯგუფი შენიშნეს, წერს Bloomberg-ი. საქართველოს შიდაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ცნობაზე დაყრდნობით. Wall Street Journal-ის მიხედვით კი პოლიციის ოპერაცია დაიწყო მაშინ, როდესაც მებრძოლებმა დაღესტნის მხრიდან საქართველოს საზღვარი გადაკვეთეს და ხუთი მძევალი აიყვანეს. Статейс Болос Wall Street Journal-ი ხას უსვამს, რომ ისლამისტები მებრძოლები საქართველოს რუსეთის საზღვარს რუსეთ-ჩეჩნეთს შორის ორი ომის დროს თავსაფარებდნენ.